ვაპრები, რომ საქართველო ნატოში შევა, საქართველო ერთადერთ შემთხვევაში კეთილი ინებოს ნატომ, ეგერ არის რუსეთი, მივიდეს დაამარცხოს რუსეთი, ჩვენთან რა უნდათ? ჩვენს გარეშე არ გამოდის, ჩვენიანათაც არ გამოვა, უბრალოდ ჩვენ გავნადგურდებით. ამიტომ მერე მიგვიღებენ, იმიტომ მერე ჩვენ არავინ არაფერს არ გვკითხავს, მაგრამ ვერ მიგვიღებენ, იმიტომ რომ ჩვენ არ მიგვიღებენ. არ მიგვიღებენ, იმიტომ რომ დანარჩენი ჩვენ ვჭირდებით ამ სატყუარად, ამიტომ მე ქართველებს მივმართავ განსაკუთრებით, კიდე გეუბნებით, შემიძლია მთელ საქართველოს დაგიპირისპირდეთ, როცა ჩემი ქვეყნის მომავალზეა საუბარი. არაფერი გარდა ამ საფრთხეების არ მალაპარაკებს. ვერანაირი ნატო ვერ იქნება, ევროკავშირი თავის განადგურება თუ გინდა და ჩალპე იმაში, მაგაში დიდად არავინ არ შეგიშლის ხელს, კიდე გეუბნებით. ოღონდ ნატო ვერ იქნება. აქ ჯარი ვერ შემოვა. აქ ნატოს იარაღი ვერ განლაგდება. გინდათ თავშეწირვა? ახლა ვისაც არ გვინდა თავშეწირვა, უნდა ვიფიქროთ რა გავაკეთოთ. დავკარგოთ ეს ქვეყანა თუ ამისთვის ძალისხმევა გავიღოთ. საუბარია უაზრო თავშეწირვაზე და საუბარია იმაზე, რომ სად მივდივართ, იმის არ იყოს. უკრაინაში ომი ეს საქართველოს ომიცაა. აი თუ ამაზეა ლაპარაკი. სისულელე, ეს არის იდეოლოგიით გამოთაყვანებული. მე ამ ხალხს არ ვთვლი არაფრად. მე მათ კიდე გეუბნებით, მათ საშუალო უფროს თაობას უწოდებ ნაგავს და მე გეუბნებით, ეს ნაგავი გასატანია ავანსცენიდან, სანამ ქვეყანა დაუღუპიათ.